რა მიმართულებით უნდა იმუშაოს ხელისუფლებამ, რომ დაზღვიოს რუსეთის სამხედრო აგრესია თუ პოლიტიკური წნეხის შესაძლებლობა ჩვენს ქვეყანაში და ასევე მეორე მხრივ უნდა გკითხოთ მიმდინარე მოვლენების ფონზე საინტერესოა ბაქო თბილისი ჯეიჰანის ნავთობსადენის გეოპოლიტიკური როლი პირველ რიგში ქვეყნის უსაფრთხოების კონტექსტში როგორ შეიძლება იყოს. ეს დამზღვევები არის ნატო როგორც ინსტიტუტი. იმიტომ რომ ჩვენზე ზრუნავენ და აპარტურებენ, ახლა ჩამოსული დროს მიხვდათ იმისა, რომ მაქსიმალ დეცადა რო ყოფილიყო მისი განცხადებები საკმაოდ ნეიტრალური და ესეთი შეფუთული, მაინც ამ კაფეოდ იგრძნობოდა, რომ ის ნატო ფიქრობს საქართველოზე და დარდობს და ზრუნავს საქართველოზე. თქვენ ახსენეთ, გარდა ამისა, ვაშინგტონი არის არამარტო ნატოს ერთ-ერთი წამყვანი სახელმწიფო ამერიკის შეერთებული შტატები, არამედ არის ცალკე სახელმწიფო და თავის ხედვები გააჩნია საქართველოს მიმართ ცალკე აქ სერიოზული პარტნიორობის ფორმატი, ისე როგორც თურქეთს. თურქეთი გარდა იმისა, რომ წამყვანი სახელმწიფო ნატოსი, ასევე არის და თვითკმარი სახელმწიფო რეგიონში. უნიკალური ადგილი აქვს: შავი ზღვა, ხმელთაშუა ზღვა, კავკასია, ისლამური და ევროპული ქრისტიანული სამყაროს ხიდი არის თურქეთი. ერთ მხარეს ევროკავშირია და მეორე მხარეს საკმაოდ ღრმა ისლამია: ერაყი, ირანი. არა, უნიკალური გეოსტრატეგიული მნიშვნელობისა თურქეთი. ჩვენ ვერ ართავთ, ვერ გავიგე და ვერ გავისიგზე განეთ რამხელად უდიდესი რესურსი გაგვაჩნია ჩვენ თურქეთთან თანამშრომლობით. პლუს ამას ემატება, თქო უნდა, ბულგარეთი, რუმინეთი, იმიტომ შავი ზღვის სახელმწიფოებია და ასევე არიან ნატოს წევრ სახელმწიფოები და კაფიოდ ცალსახად აფიქსირებენ განსაკუთრებით რუმინეთი უკრაინისთვის მხარდაჭერას. ბალტის ქვეყნებზე სად ლაპარაკეს კი არის, იმდად ჩვენზე უფრო მეტად სურთ, რატოში ჩვენი გაწევრიანება და ჩვენი ადგილები არიან. პოლონეთი არის სახელმწიფოები, რომლებიც ნამდვილად საქართველოსში ხედავენ იმაზე მეც, ვიდრე ქართლოსნების ხელისუფლება ხედავს დღეს. ამიტომ მხარდაჭერები ყავს სერიოზული. რა თქმა უნდა, უკრაინა თავის ბრძოლით, ესა უდიდესი მონოპოვარი ჩვენი და მთელი მსოფლიოსი და პირველში ჩვენი მონოპოვარია უკრაინელების ბრძოლა. უკრაინისთვის, ბელორუსიისთვის, რუსეთისთვის, რუსეთში მოხდება ცვლილებები მას შემდეგ, რაც უკრაინა გაიმარჯვებს და საქართველოსთვის, რა თქმა უნდა, და აშკარად ეს გავლენას მოახდენს მსოფლიოში უსაფრთხოების კონცეფციაზე და შავი ზღვის რეგიონია უკრაინა, არ დაგვავიწყდეს. ამიტომ ჩვენ უშუალო და პირდაპირ გვეხება ყველაფერი ეს. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ სასარგებლოა ბევრი ვარსკვლავი ლაგდება, სამწუხაროდ ამას ეწირება უკრაინელი ხალხი სიცოცხლე, ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია, რაც ყველაფერ ამას მოყვება, მაგრამ ზოგადად მათი გამარჯვება ჩვენი გამარჯვებაცა თუ ამას ხედავს ქართული ოცნება, მაგრამ ჯერჯერობით ჯერ კიდე ფეხსითრებენ. ამიტომ, რაც შეეხება ბაქო თბილისი ჯეიხანი, ეს ჩვენ ტერიტორიაზე გადის სამი უნიკალური მილსადენი. ეს არის ბაქო თბილისის სუფსა, ჩვენი საკუთრება, თქვა და საქართველოსი, ეს უნიკალურზე უნიკალურია. ეს გვავიწყდება ხოლმე ხშირად სუფსა, იმიტომ რომ ხოთო დაიფაროს რაღაც იყოს რაღაც გარკვეული კოალიცია, საქმეა სერიოზული, ხედავ სუფლოში რა ხდება და გაჩერდეს მაგალითად ორი სხვა მილი, ახლა შევეხები მათას. ჩვენ გვაქვს უნიკალური მილი, რომელიც შეიძლება პორტში ჩატვირთო, ქვია ნავთობი და გაიტაროს გემებმა. ანუ ეს არის ძალიან ძვირფასი მონოპოვარი საქართველოსი. გარდა ამისა, ორი უკვე, რომელიც საქართველოზე გადის, ეს საერთაშორისო დონის მილსადენები, ეს არის ბაქო თბილისი ჯეიხანი ნავთობსადენი და ბაქო თბილისი ერზერუმი გასადენი, რომელიც ასევე ჩვენს ტერიტორიაზე გადის. გაზი დღეს სოფლის უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ნავთობი. ამიტომ, რა თქმა უნდა, კიდე 2 მაგად, 3 მაგად, 10 მაგად ფასი ედება ამ მილსადენებს, იმიტომ რომ რუსეთის მიმართ იქნება მუდმივი ხა ზეწოლა, რუსეთი ეკონომიკური სანქციები, მსოფლიო ევროპა განსაკუთრებით გადადის უარი თქვას რუსულ გაზზე და ამდროს ერთიორად იზრდება, რა თქმა უნდა, როგორც ჯეიხანის, ისე ერზერუმის მილსადენების, ისე ქვია, ფასი, წონა და როლი ამას ყველაფერში. ამიტომ, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ არ ჩამორჩეთ ამ აზერბაიჯანი თურქეთის ამ თანამშრომლობას, მთელი ცენტრალური აზიის ენერგეტიკა ნელა-ნელა გადმოვა აქეთ, იმიტომ სანქციების ქვეშ მოხდება შეიძლება უკვე რუსეთის მიმართულებით. ჩინეთმა ახლა გამოუშვა უნიკალური მატარებელი, რომელიც გაივლის და ფოთიდან გადავა როგორც ხვდები რუმინეთში და ის გაიტანს მატარებელი გერმანიაში. ანუ ერთიორად იზრდება არა მარტო მილსადენების როლი, არამედ კინიგზის როლიც ერთიორად იზრდება. ეს ყარსი, ისა ქვია, ყარსის მონაკვეთი, ყარსი ახალქალაქის მონაკვეთი, კინიგზის მონაკვეთი, იმიტომ რომ ჯერ კიდე ჩანასახის პერიოდში ჩანასახში ყოფება აზერბაიჯან-სომხეთის
ქვია პროექტი, სადაც ზანგეზურზე უნდა იყოს გაყვანილი რკინიგზა, გაყვანილი აღდგენილი რკინიგზა. იქ ირანია ჩართული. უამრავზე უამრავი საინტერესო პროცესები ხდება ჩვენთან. გარდა პროფესიონალებისა, რომლებიც მენავთობეებისა, სიტყვაზე თუ გაზის სპეციალისტებისა თუ რკინიგზის სპეციალისტებისა, პოლიტიკოსების დონეზე არავის წარმოდგენას კი არ აქვს რა ხდება კავკასიაში. რა თქმა უნდა, ესაა ძალიან სამწუხარო, რომ ყველაფერი დარგების დონეზეა დაყვანილი და რა დარგებიდან და ეკონომიკიდან პოლიტიკის და გეოპოლიტიკის დონეზე არ არის ამოყვანილი ეს ყველა უნიშნული საკითხები საქართველოსათვის, რომელიც ძალიან მომგებიანი იქნება საქართველოსთვის, თუ ზუსტი და მკაფიოდ კარგი ხედვები გვექნება, როგორ გამოიყვანეთ ყველა ეს რესურსი საქართველოს და რეგიონის სასარგებლოდ.